24 გარდაცვლილი, 20 იდენტიფიცირებული, 9 დაკარგული, ასეთია 13 აგვისტოს ოფიციალური მონაცემები სტიქიის ეპიცენტრიდან. Უკვე მე-11 დღეა მაშველები შოვში დაკარგულებს ეძებენ. დამეწყრილი ტერიტორიის პარალელურად სამძებრო ღონისძიებები გრძელდება მდინარეების ჭანჭახისა და რიონის კალაპოტებში. Ადგილზე მობილიზებულია ცოცხალი ძალა და მძიმე ტექნიკა. დღეს სტიქიის ეპიცენტრში ელოდებიან შინაგან საქმეთა მინისტრს. გიორგი აბაზაძეა პირდაპირ ეთერში. Ლევან, როგორც აღნიშნე, ვახტანგ გომელაურს ელოდებიან სტიქიის ეპიცენტრში, ის უშუალოდ დაათვალიერებს ადგილზე სალიკვიდაციო სამუშაოებს, თუმცა ზუსტად რომელ საათზე მოვა შინაგან საქმეთა მინისტრის ჯერჯერობით არის უცნობი. Რაც შეეხება ამ დროისთვის აქ არსებულ სიტუაციას, ამ წუთებში სტიქიის ეპიცენტრიდან რამდენიმე კილომეტრში და ასევე დასახლებული პუნქტიდან მოშორებით მდინარის სანაპიროზე მარხავენ ცხოველთა ლეშებს. Ეს არის იმ ცხოველების ლეშები, რომლებიც სტიქიის ეპიცენტრში იპოვეს და ამ ხნის განმავლობაში აქ დაისვა. Არაერთი შეკითხვა ხომ არ იყოს საფრთხე, რომ ეპიდემია გავრცელებული იყო ვინაიდან. Იმის მიუხედავად, რომ ზღვის დონიდან საკმაოდ მაღალზე მდებარეობს კურორტი, უშუალოდ მაღალი ტემპერატურებია, თუმცა სურსათ ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა თქვეს, რომ სპეციალური ვეტერინარული წესით მოხდება ცხოველთა ლეშების დამარხვა. Რაც შეეხება სტიქიის ეპიცენტრში არსებულ ვითარებას, მონაცემები არ განახლებულა. 11 დღის განმავლობაში კი 24 დაღუპულთან ერთად 4 სხეულის ფრაგმენტი იპოვეს. მდინარეობს და გრძელდება ინტენსიური სამუშაოები, როგორც სტიქიის ზონაში, ასევე რიონისა და ჭანჭახის მდინარის კალაპოტებში. რაც შეეხება სტიქიის ეპიცენტრში, უკვე 60% მიწის მასის გადამოწმებულია საძიებო სამუშაოების მიზნით. Ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ მდინარის კალაპოტებში 54 კილომეტრის მონაკვეთი, რომელიც არის ეს ამბროლაურის აეროპორტის მიმდებარე ტერიტორია, სადაც 18 ლოკაციაზე მიმდინარეობს კონკრეტული წერტილოვანი გადამოწმებები. Მინდა მადლობა გადაუხადო ვისარგებლო შემთხვევით საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებას. მოხალისეების გარკვეული ნაწილი თვითნებურად ცდილობდა რაღაცა მოძრაობებს წითელი ჯვრის საშუალებით დარეგულირდა ეს საკითხი. ეს კიდევ ერთი დაღუპულის იდენტიფიცირების შესახებ დაადასტურა ოჯახმა. ეს არის სოფო ბაკურაძე, რომელიც სოფელ გლოვას მკვიდრი იყო და კურორტ შოვში დამლაგებლად მუშაობდა. ეს იყო მარტოხელაძე და მისი სამოქალაქო პანაშვიდები გაემართება ოჯახში და მას დაასაფლავებენ სამშაბათს. რაც შეეხება უშუალოდ შოვში და მის მიმდებარე დაარსებულ ვითარებას, აქ სალიკვიდაციო სამუშაოებთან ერთად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები. მოსახლეობას 3 აგვისტოს სტიქიის შემდეგ სოფელ გლოვაში არ მიეწოდებოდა წყალი და ჩხოჭურის წყლის სისტემის აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს ამ წუთებში სოფელ გლოვაში. შიდაგან საქმეთა მინისტრი ელოდებიან ასევე სტიქიის ეპიცენტრში. Უფრო მეტს მოგვიყვებით ქრონიკაში 5 საათზე. მადლობა, გიორგი აბაზაძე იყო პირდაპირ ეთერში.